განცხადებები გაკეთდა ოსი ხალხების გაერთიანების შესახებ. ანექსიის საფრთხეს ხედავთ თუ არა თქვენ ამ ანექსიის საფრთხეს ხედავთ? ან დრო დააკონკრეტოთ რას გულისხმობთ ვისი მხრიდან ვის მიმართ ანექსიას? ვისი მხრიდან ვის მხრიდან ანექსიას ოკუპირებულ ტერიტორიებზე მეკითხებით ამას, ხო? მე არ ვიცი რა ვარიანტები აქვს ნინო წილოსანს იმის შესახებ თუ ვინ ვის ანექსიას შეიძლება ახდენდეს, როცა კითხვას რუსეთსა და ოკუპირებულ სამხრეთ ოსის შორის სამოკავშირეო თანამშრომლობის გაღრმავების შესახებ, ეგრეთ წოდებული შეთანხმების გაფორმების შესახებ ვსვამ. მაგრამ დავიტოვებ საფუძვლიანი ეჭვის უფლებას, რომ ნინომ ოკუპაციასა და ანექსიას შორის განსხვავება არ იცის. არის თქვენ ხა ითხოვთ კომენტარს ფაქტზე, რომ საუბედუროდ ჩვენი ტერიტორიები აქვს ოკუპირებული რუსეთს. არა ნინო, ოკუპაციაზე თქვენი აზრი უკვე ვიცით და ახლა იმ უმოქმედობაზე ვსვამთ კითხვებს, რომელსაც ოცნების ხელისუფლება იჩენს რუსეთის განგრძობად უკანონო ქმედებებზე. ნინოს ვერაფერს ავუხსნი. ამაზე უარესებიც უთქვამს ჩემთვის ინტერვიუში, თუმცა ამას მოგვიანებით მივუბრუნდები. მანამდე კი მაკას მოლდოვაში მოგზაურობას გადავხედოთ. 15 მაისს მოლდოვაში კიშინიოვში ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის სხდომაზე მიიღეს გადაწყვეტილება უკრაინის წინააღმდეგ აგრესიის დანაშაულისთვის სპეციალური ტრიბუნალის ხელმძღვანელი კომიტეტის შექმნის შესახებ. საქართველო არ ყოფილა იმ 30-ზე მეტ ქვეყანას შორის, რომლებიც ამ ინიციატივას შეუერთდნენ. საქართველოს მიმართ ზოგიერთი წევრი ქვეყნის დამოკიდებულება, ევროკავშირის წევრი ქვეყნების დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაძლევს იმის შესაძლებლობას და იმის ფუფუნებას, მივიღოთ გარკვეული გადაწყვეტილებები, რომლებიც დამატებით რისკებს და საფრთხეებს შეუქმნიან ჩვენს ქვეყანას და შესაძლოა დააყენოს საქართველოს გარკვეული გაზრდილი რისკების წინაშე ან გამოწვევების წინაშე. მაკამ არ გავრისკეთო. გასულ წელს ჰააგაში ამავე დოკუმენტზე ბოჭორიშვილის ხელმოწერა იყო. We support Ukraine's sovereignty, territorial integrity. თუმცა წელს პუტინის რეჟიმის ტრიბუნალზე წარდგენის სურვილმა გადაგვიარა. სანამ მაკა საკუთარ ხელმოწერას უკან წაიღებდა, მანამდე იყო ეს. Сегодня, уважаемый Владимир Владимирович, мы вместе с вами делаем очередной шаг к сближению наших стран, наших народов. Уверен, что этот шаг будет началом процесса воссоединения осетинского народа. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა რუსეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში არარსებული დიდი ოსეთის რუსულ კონცეფციაზე საუბრობენ. ეგრეთ წოდებულმა სამხრეთ ოსეთის პარლამენტმა წლების განმავლობაში 8-ჯერ მიმართა რუსეთის სათათბიროს გაერთიანების მოთხოვნით. შემდეგ გაფორმდა რამდენიმე ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება და ნაბიჯ-ნაბიჯ მოვედით იქამდე, რომ უკვე მხოლოდ ერთი ნაბიჯი არის დარჩენილი ანექსიის გამოცხადებამდე. და არაერთი განცხადება გამიკეთებია მასთან დაკავშირებით, რომ აი ეს არის ანექსიის შემცვლელი ნაბიჯი და რუსეთის ფედერაცია ემზადება გარკვეული X დღისათვის და ბოლო შეთანხმება ამის მანიშნებელია და რატომ? იმიტომ რომ პირველად ჩაიწერა რომ რუსეთის თვითმმართველობის ორგანოების გადაწყვეტილება მოქმედებს ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს რომ არანაირ დამოუკიდებლობაზე საუბარი არ არის წყალებში დამოუკიდებლობაზე მათთვის და ეს არის თითქმის სრული ჰარმონიზაცია კანონმდებლობის ამ მიმართულებით. ის რომ ეს ანექსიის გაღრმავება და ერთიან სივრცეზე როცა არის ლაპარაკი რუსეთს და ცხინვალის კი ბატონო ანექსიის გაღრმავება აკლია მხოლოდ პუტინის მხრიდან მიერთების ბრძანება ცხინვალის რეგიონის, სხვა არაფერი. და ამ ვითარებაში დუმილი მაკა ბოჭორიშვილის ისევე როგორც ის ვითომ პრაგმატული პოლიტიკა რუსეთთან, რომელსაც აქამდე მიგვიყვანა, აჩვენებს იმას, რომ თანხმობის ნიშანია და ისინი არათუ თანახმა არიან ანექსიაზე და სამ სახელმწიფოდ დაშლის გაფორმებაზე, არამედ ხელს უწყობენ რუსეთს სწორედ მათი ინტერესის გატარებაში. მაკა ბოჭორიშვილმა დუმილი მხოლოდ ერთი კვირის შემდეგ დაარღვია. დღეების განმავლობაში დუმდნენ ოცნების სხვა წარმომადგენლებიც. თუმცა დუმილის დარღვევის შემდეგაც ევროპას დაესხნენ თავს. ბოჭორიშვილმა დასავლეთი ორმაგ სტანდარტებში დაადანაშაულა. შალვა პაპუაშვილს კი რუსეთი ვერ ვახსენებინე. რას აკეთებთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როცა არის ანექსიის საფრთხე? იმ პირობებში, როდესაც წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი არის მოშლილი, როდესაც არათუ რეზოლუციები ადამიანების ომი და ადამიანების ხოცვის შეწყვეტა ვერ ხერხდება, რა თქმა უნდა, რთულია და შეზღუდულია ეს რესურსები, რომ ზემოქმედება გქონდეს საქართველოს ამგვარ გადაწყვეტილებებზე. ჩვენთვის აქედან გამომდინარე, თავარი არის ის, რომ ჩვენი პოლიტიკა მიმართული იყოს, რომ არ დაზიანდეს გრძელვადიანად ის ინტერესი, რაც გულისხმობს საქართველოს გაერთიანებას. ანუ არაფრის გაკეთებას არ აპირებთ ამ
შემთხვევაში, ხო, ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით არ იქნება არანაირი რეაგირება, ხომ? ანუ ჩვენი რეაგირება გახლავთ ჩვენი განცხადება ამასთან დაკავშირებით და ის რომ ეს არის საერთაშორისო სამართლის კიდევ ერთი დარღვევა სხვა მხრივ უკრაინაში კიდევ ერთხელ სტატისტიკას გაეცადეთ ყოველდღე რამდენი ადამიანი კვდება ომში და რას აკეთებს მთელი სამყარო ამის წინააღმდეგ და თქვენ მითხარით რა გააკეთა მითხარით ერთი რამე რაც გააკეთა ანუ მთელი სამყარო რას აკეთებს ხა მაგაზე ლაპარაკი ერთი რამე რაც გააკეთა რომ გუშინ წინ უკრაინაში ქალები და ბავშვები დაიხოცენ მითხარით ერთი რამე რაც გააკეთა ვისი ბრალი არის ეს ვინ ხოცავს უკრაინაში ბავშვებს და ქალებს ბატონო შავა იმისი ბრალია რომ ხოცავს უკრაინაში ბავშვებს და ქალებს იმისი ბრალია ამაზე მიპასუხეთ რა ვინ ხოცავს უკრაინაში იმისი ბრალია რომ ისინი ვინც საერთაშორისო წესრიგზე იყვნენ პასუხისმგებელი ვერ აღმოჩნდნენ იმ პასუხისმგებლობის იმ სიმაღლეზე რაც უნდა გამოეჩინათ მათ მანამ სანამ ეს ომი დაიწყებოდა წესით ასეთ დროს საერთაშორისო თანამეგობრობის ინფორმირება საკითხის სამართლებრივ განზომილებაში გადატანა და კონკრეტული ქმედებების განხორციელება არის პირველი რიგის ამოცანა თუმცა როცა დასავლეთის ლანძღვის მეც არაფერს აკეთებ შემდეგ მათთან მისასვლელი პირიც აღარ გაქვს პრობლემა საქართველოს მთავრობას და ქართულ ოცნებას აქ ერთი მათ არ გააჩნიათ არანაირი ხედვა ოკუპირებულ ტერიტორიასთან დაკავშირებით. არანაირი ინსტიტუციური მიდგომა არ არის. რა გინდათ პასუხის გაცემა, როდესაც ოცნების მხრიდან ჩვენ რა უნდა ვქნათ, აბა ომი გინდათ, აქ ომზე არ არის ლაპარაკი. აქ არის ლაპარაკი სამართლებრივ შეფასებებზე. პირველ დავიწყოთ თუ რა ღონისძიებები უნდა გაატაროს საქართველოს მთავრობამ. საგარეო საქმეთა სამინისტრომ უნდა მიმართოს ყველა ჩვენ პარტნიორ ქვეყანას. და არა ებრძოლოს მათ იმასთან დაკავშირებით, თუ რა განცხადებებს აკეთებს. რომ ჩვენ მივიღოთ სრული მხარდაჭერა ამ მიმართულებით. მეორე, ეს არის სამართლებრივი შეფასება იმ ადამიანების მიმართ, ვინც ახორციელებენ ქართული კონსტიტუციური წყობილების რღვევას. უნდა აღიზრდას სისხლის სამართლის საქმე. უნდა გამოცხადեն ისინი ინტერპოლის მიერ ძებნილებად. რათა ხელსაც ხელმოწერის დღე დადგება და ეს დღე ძალიან მალე დადგება, როგორც ვათხოვ რუსეთის ფედერაციის მხრიდან, პუტინთან ერთად მაგიდაზე ინტერპოლის მიერ ძებნილი ადამიანი უნდა იჩნდეს. იმიტომ რომ ეს ხელშეკრულება, რომელიც გაიფორმება, არსად არ უნდა მოქმედებდეს. ბოლო წლების განმავლობაში ქართული ოცნების ხელისუფლება, რომ ძირითადად რუსეთის მხარდაჭერითა და ხელშეწყობით არის დაკავებული, გაკვირვებას აღარ იწვევს. ეს მაშინ, როცა არათუ ხელშეწყობა უმოქმედობაც კი დანაშაულია. თუ მთავრობა არ მოქმედებს, შეიცავს დანაშაულის ელემენტებს და რა ელემენტებზეა ლაპარაკი? ის რომ იგნორირება ამ დოკუმენტს. პირველ რიგში, როდესაც შენ თუ იგნორირებ და შენ არანაირ რეაგირებას ამ მიმართულებით არ აკეთებ, საერთაშორისო პარტნიორებთან პირველ რიგში ან სამართლებრივ რეაგირებას დევნაზე ასვამ იმ ადამიანებს, ვინც კონსტიტუციურ წყობას რღვევას უწყობს ხელს, გამოდის რომ შენ ასრულებ ოკუპანტი ქვეყნის დავალებას. ეს თალსახად არის და ამ მომენტში ნებისმიერ განმანათლებლად დაებადება კითხვა, ეს ხო არ იყო მართული. ეს ხო არ იყო გამიზნულად განხორციელებული ქმედებები, ხო? იმიტომ რომ თუ შენ სიჩუმეში ხარ, ესე იგი შენ უწყობ ამას ხელს. და ფაქტობრივად, როდესაც ეს დღე ხა არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, ეს მაინც ჩვენია, უკვე არ იმუშავებს, როდესაც სამართლებრივად დადგება საკითხი და დიდი ალბათობით რა დარჩა განსახორციელებლად რუსეთის ფედერაციას. სამხედრო ბაზებიც ხილმოეს რეგიონში ყავს. შემადგენლობა ბაზების უფრო მეტი არის, ვიდრე ადგილობრივი მოსახლეობა. მეორე, თქვათ, სოციალური პაკეტი თავიდან ბოლომდე მიბმული აქვს. დღეს ჩვენ გებულობთ, რომ თვითმმართველობის დოკუმენტები ვრცელდებოდეს იქნება ცხინვალის რეგიონის რუსეთის ფედერაციის. ჩვენ ვხედავთ, რომ სასამართლო სისტემა სრულად კოორდინაციაში არის რუსეთის ფედერაციასთან და გადაწყვეტილებები მოქმედებს მათ ტერიტორიაზე რუსეთის ფედერაციის და ეხლა ცხინვალის რესპუბლიკა არ არის საჭიროა რუსეთის ფედერაციაში, ხო? აქედან გამომდინარე, დარჩა ერთი საკითხი, ის მოთხოვნა და ის თხოვნა, რასაც გააგზავნა ეგრეთ წოდებულმა ცხინვალის რეგიონის პარლამენტმა, დააკმაყოფილოს რუსეთის ფედერაციის სათათბირომ პირველ რიგში და შემდგომ რუსეთის პრეზიდენტმა მოაწეროს ხელი. ფაქტობრივად ორი დოკუმენტია საუბარი. პირველი გაკმაყოფილებაზე გადაწყვეტილების და მეორე პრეზიდენტის ხელმოწერაზე, ხო? ეს შეიძლება მოხდეს ნებისმიერ დროს, როდესაც მათ დაჭირდება. თუ შენ მანამდე მიყავს, რომ არანაირ საქართველოს მთავრობას გულისხმობ, არანაირ სამართლებრივ შეფასებას არ აკეთებ, როცა ეგ საკითხი დადგება, ავტომატურად მთელ უცხოეთში იქნება და ყოველგან შეფასება ასეთი, რომ კი ეს საქართველოს ტერიტორიაა, მაგრამ საქართველოს მთავრობამ არანაირი სამართლებრივი რეაგირება არ გააკეთა და მომავალში ფაქტობრივად ეს დღის წესრიგში დგება ისე, რომ
სადაო არ გახდება, ხო ხტებით? ეხლა ჩვენს გარეთ სადაო გახდება ერთია, მაგრამ სხვა უკვე დიდად აქტიური არ იქნება, იმიტომ თვითონ ქართველები არ აქტიური. აქტიურობა ქოთს მხოლოდ ანტიდასავლური მიმართულებით დასჭემდა. ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევასა და სუვერენიტეტის შელახვაშიც მხოლოდ ევროპის ქვეყნებსა და მათ ელჩებს ადანაშაულებს. ამ მსჯელობით ცხადია კმაყოფილია მოსკოვი. საქართველოს ხელისუფლებამ საჯაროდ აღიარა, რომ დასავლეთმა რუსეთის წინააღმდეგ მეორე ფრონტის გახსნა მოითხოვა. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს დსთ-ის ქვეყნების მეოთხე დეპარტამენტის დირექტორმა მიხაილ კალუგინმა კრემლის პროპაგანდისტულ ტასთან ინტერვიუში განაცხადა. მისივე თქმით, რუსეთი საქართველოსთან თანამშრომლობის განვითარებისთვის მზად არის. თუმცა რუსეთი რას გულისხმობს ხოლმე თანამშრომლობაში, ეს წესით უკვე კარგად უნდა ვიცოდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ივანიშვილს ეგონა, რომ თუ ეს საშინაო და საგარეო პოლიტიკას რუსეთის სასარგებლოდ შეცვლიდა, ის რაღაცას წამოიღებდა რუსეთისგან, ეს ჩამოიშალა, იმიტომ რომ მიუხედავად შეცვლილი საშინაო და საგარეო კურსისა, რუსეთი მეც ითხოვს და ეს ბუნება რუსეთის და საქართველოს ყველაზე კარგად უნდა ახსოვდეს ამ რუსეთის ბუნების შესახებ და შესაბამისად არ იციან რა ქნან, არა აქვთ ჩამოყალიბებული პოლიტიკა, ცალკე რუსეთის ეშინიათ, ცალკე ქართველი ხალხის და თუ ქართველი ხალხი არ გამოავლენს ბრას და არ იტყვის, რომ არ შეიძლება ამის გატარება და ანექსიაზე ხმა არის ამოსაღები, ამ შემთხვევაში ეს დუმილი თანხმობის ნიშნად გაფორმდება საბოლოო ჯამში და ჩვენ მალევე ვიხილავთ ანექსიას, მაგრამ ერთია რუსეთს უნდა ის, რომ რაიმე გამარჯვება გააფორმოს და საქართველო არის ამ საუკეთესო ადგილი, სხვაგან არსად არა აქვს მას გამარჯვება, მაგრამ რუსეთს ასევე უნდა ბოლომდე ზეწოლა ივანიშვილზე, მიუხედავად იმისა, რაც მან უკვე მიიღო. ჩვენ აუცილებლად გამოვზებდით საკუთარ თავში ძალას, რათა ბოდიში მოვიხადოთ. ასე მოვედით ბოდიშიდან ანექსიამდე და ახლაც დასუსტებული და გაუბედურებული რუსეთის გამარჯვების ადგილი შესაძლოა გავხდეთ. გადავხედოთ რუსეთის ამჟამინდელ მდგომარეობას. საერთაშორისო მედიებში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, უკრაინის ფრონტებზე რუსული ჯარების წინსვლის ტემპი ბოლოს 3 თვის განმავლობაში ყველაზე მცირეა. 2023 წლის შემდეგ არსებული ტემპით რუსეთს ათეულობით წელი დასჭირდება დონბასის დასაპყრობად. ვკითხულობთ New York Times-ის სტატიაში. 9 მაისის აღლუმი წითელ მოედანზე უფრო რუსეთის ფედერაციის დაცემის მტკიცებულებას გავდა, ვიდრე გამარჯვების ნამდვილ დღესასწაულს. ცაში ძველი თვითმფრინავების მცირე რაოდენობამ ვერ დამალა ის ფაქტი, რომ რუსეთის სამხედრო რესურსები ფრონტზე სწრაფად იწურება. ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში, განსაკუთრებით კი შორეულ აღმოსავლეთში გამართულ ლოკალურ აღლუმებზე მეორე მსოფლიო ომის დროინდელი ტანკები გამოიყვანეს. წერს ტელეგრაფი. ცოტა რამ რუსეთის ეკონომიკაზეც. ნავთობის ფასების ზრდის მიუხედავად, რუსეთის ფედერალური ბიუჯეტის დეფიციტი კვლავ იზრდება და მიმდინარე წლის პირველ 4 თვეში დადგენილ წლიურ მაჩვენებელს უკვე 50%-ით გადააჭარბა. The Moscow Times-ის ინფორმაციით, აპრილში ხაზინის დანაკლისი 1.3 ტრილიონი რუბლით გაიზარდა, რის შედეგადაც წლის დასაწყისიდან დაგროვილმა ბიუჯეტის დეფიციტმა 5.88 ტრილიონი რუბლი შეადგინა. როგორც ფრონტის ხაზზე, ისე ეკონომიკური მდგომარეობით მძიმე ვითარებაში მყოფ ბოროტ დიქტატორს ახლა წარმატების მაგალითები სჭირდება. ამისთვის კი ყველაზე ნოყიერ ნიადაგს, როგორც ჩანს, საქართველოში ხედავს. რუსეთი დღეს ფაქტიურად მას სჭირდება კავკასია, თუ შეიძლება ლაპარაკი მეორე ფრონტის გახსნას, რასაც ქართულ მხარეს აბრალებდნენ, ზოგიერთები რუსეთის ფედერაციას ცდილობს მეორე ფრონტის გახსნას იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც წარმატებებს ჭყალებში მიაღწიოს. მესამე თემა ეს ძალიან მძიმე თემა იქნება ქართული ოცნებისათვის, ისე თქვენ ქართული ოცნების მთელი პოლიტიკა აგებულია იმაზე, რომ ჩვენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ჩვენ ტერიტორიებს არ კარგავთ, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ არ გავაღეზიანოთ რუსეთი, მაგრამ ამან შეიძლება გამოიწვიოს ანექსია, უფრო უარესი, უბრძოლველად ტერიტორიების გადაფორმება. დღეს ჩვენ შეიძლება ვიყოთ რაღაც პოლიტიკაში, რომელიც ჭყალებში არ გაღიზიანების პოლიტიკა იყოს. შეიძლება ამაშტავით ნახოთ, მაგრამ ამ პოლიტიკას აქვს მნიშვნელობა მაშინ, თუ შენ ემზადები იმისათვის, რომ სამართლებრივად განიმყარო პოზიციები და თუ შენ არ ემზადები, ესეთი არ გაღიზიანების პოლიტიკას ყოველთვის მოყავს ანექსია და ამ ლოგიკით რომ აბა ჩვენ რა უნდა ვქნათ, ამ ლოგიკით შეიძლება რუსეთის ფედერაციის დროშა იყოს თავისუფლად, ხო? თუმცა ნინო მაინც ჯიუტია, პასუხები როცა არ აქვს, მაშინ კიდევ უფრო მეტად. საერთაშორისო პარტნიორებთან გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია. ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით გქონდათ მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს საერთაშორისო პარტნიორებთან. ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით თუ გქონდათ კომუნიკაცია? ანუ მე როგორც ვიცე-სპიკერს უნდა მქონოდა თუ შესაბამის უწყებას. მაშინ შეგიძლიათ შესაბამის უწყებას კითხოთ. ვიცე-სპიკერს ამის შესახებ. შეგიძლიათ შესაბამის უწყებას კითხოთ.
ანუ არ იცით თქვენ გქონდათ თუ არა კომუნიკაცია? მე არ ვარ უფლებამოსილი რომ იმ უწყების სახელით ვისაუბრო, ვისაც უნდა ქონოდა ამ საკითხთან თქვენი პოზიცია რა არის, უნდა ქონოდეთ? მე გითხარით ჩემი პოზიცია რაც არის. ჩემი უფლებამოსილების ფარგლებში რაც შემიძლია გითხარით, დანარჩენი შეგიძლიათ სხვასთან მოიკითხოთ. ანექსიის საფრთხე ვისგან მოდის, მაგასაც ვერ ათქმევინებ ადამიანი. ანექსიის საფრთხეს ხედავთ თუ არა თქვენ ამ ანექსიის საფრთხეს ხედავთ? ან დრო დააკონკრეტოთ რას გულისხმობთ, ვისი მხრიდან, ვის მიმართ არის. ნინოს უარესებიც უთქვამს ჩემთან ინტერვიუში და მივუბრუნდებით თქო დაგკვირდით და მის არქივს გადავავლოთ თვალი. ხსენდებათ ერთი შემთხვევა მაინც თუ შეგიძლიათ მომიყვანოთ, რომ ქართული ოცნების დეპუტატებმა ვიგინდა რა სამარცხვინო არსება ან რამე მსგავსი პუტინის მისამართით იხმარეს. მე არ მახსენდება ისეთი შეურაცხყოფელი ფაქტები ჩვენი ქვეყნის მიმართ, თუ არ ჩავთვლით ძირითად შეურაცხყოფა და ძირითად ტრაგედიას, რაც ოკუპაცია არის, ამის შემდგომ ნამდვილად ისეთი შეურაცხყოფა, როგორც ამ შემთხვევაში უკრაინის რიგი მაღალჩინოსნების მხრიდან მოგვადგა, ნამდვილად არ მახსენდება. პუტინის მხრიდან არ გახსენდებათ? ოკუპაციას თუ არ ჩავთვლით, თქო, მაგას ვამბობ. პუტინს არ მოუყენებია ისეთი შეურაცხყოფა, როგორც უკრაინამ მოგვაყენაო მითხრა წილოსანმა რამდენიმე წლის წინ და მას შემდეგ მთელი ქართული ოცნება მხოლოდ დასავლეთისა და უკრაინის ლანძღვით არის დაკავებული და როცა არც ერთ მეგობართან აღარ მიგესვლება და ბოროტების იმპერიის წინაშე მარტო რჩები, სწორედ მაშინ ხარ ყველაზე მოწყვლადი და მხოლოდ ერთი ნაბიჯია იქამდე, სანამ მტრის სახის შესანარჩუნებელ ნადავლად იქცევი.